და მოდი განვიხილოთ ასეთი საჯარო გაშლაც თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნების ფარული გრძნობები, ხო? მისი ფარული გრძნობები თქვენთან მიმართებაში, თქვენს მიმართ. რა ფარული გრძნობებია პიროვნებას? გრძნობები, რომელიცაც პიროვნება გიმალავთ. განვიხილოთ გრძნობები, რომელიცაც პიროვნება გიმალავთ. ჩაიფიქრეთ სახელები გვარები, დაბადების წლები, თვეები და ეცხოვები და ვნახოთ. პიროვნება რა გრძნობებს გიმალავთ, ხო, გრძნობები მისი, რომელსაც გიმალავთ. მისი ფარული გრძნობები თქვენს მიმართ. რატო? ისე ზომიერებაში ვართ. მოკლედ, დღეს ზომიერება აგვიღო ორი იტყვიან. კაი, ამოვიდა ესე. არ ვიცი რატომ, მაგრამ აი ამ გაშლაში რას უგრძნობ და რას ვხედავ, ვიცით რომ აი უცებ გეტყვით სულ სხვა ახსნას მივიცემ რა თქმა უნდა აი ამ მეორე ბლოკს, მაგრამ იმის გასაგებად თუ თქვენ რას გრძნობთ მის მიმართ, შესაძლებელია ეს ადამიანი მიმართავდეს, რა ვიცი მე, ტაროლოგებს, მარჯიელებს, რომ აინტერესებს, ნუ რას გრძნობთ მის მიმართ და რას აპირებთ და თითქოს რაღაცნაირად ცდილობს ამ ინფორმაციის გარკვევას. კარგი, ეს სპონტანურად მომივიდა თავში ეს ინფორმაცია, რა თქმა უნდა, ფარულ გრძნობებზე რაც თქვენთან მიმართებაში აქ ამ პიროვნებას მე ავხსნი ამას, რა თქმა უნდა, სხვა დატვირთვით, იმიტომ რომ რეალურად სხვა რამე არის აქ, მაგრამ აი უცებ მომინდა რომ ეს მეთქვა, ხო? აი ეს ორი ხო არა, გეუბნებით შესაძლებელია იმდენად ცუდ მდგომარეობაშია და იმდენად საშინელ მდგომარეობაშია, რომ იმაში დასარწმუნებლად თუ რას ვცნობთ თქვენ მასთან მიმართებაში შეიძლება მიმართებდეს ეგ ქურუმიკანის ამოვიდა, რა ვიცი, ტაროლოგებს, მაგებს, რა ვიცი მე, ნაცნობხილველებს, რა ვიცი, ყველაფერი ერთად რა, ყველაფერი ერთად მომდის აქ თავში, რომ შესაძლებელია ინფორმაციის გარკვევა სამ გზითაც ცდილობდეს თუ თქვენ რას გძნობთ მასთან მიმართებაში, ხო? ახლა კი მოდი განვიხილოთ საკითხი თუ ფარულად ეს პიროვნება რას გრძნობს თქვენს მიმართ, ხო? ეს თემაა ჩვენ საჯარო გაშლის თემა და არა ის თუ რა შვება, ანუ იმის გასაგებად, რომ თქვენი გრძნობები გაიგოს, ხო? დავიწყოთ ახლა გაგება მისი ფარული გრძნობების. აქ სიტუაციურად ვიტყოდი ესეთ რამეს, რომ არის გონების ბრძოლა გულთან, ხო? ემოციას, როცა აცნობიერებს და სიმართლეს, როდესაც ასე თქვა, აცნობიერებს თავის გრძნობებს თქვენთან მიმართებაში. შემდეგ ერთვება უკვე გონებისა და ესე თქვა გულის ჭიდილი ერთმანეთთან. ფოინდა გამომდინარე ზომიერება, ხო? ცდილობს რაღაცნაირად დაიცვას ემოციური წონასწორობა, არ გადავარდეს ესე თქვა ამ კავშირში ძალიან სიღრმისეულად არ ჩაეფლოს, ხო? ეს არკანი ესე თქვა გვიჩვენებს, რომ არც გარბის, არც ბოლომდე თქვენთან არჩება, არც იხსნება და რაღაცა ცდილობს თავშეკავებულად ესე თქვა იყოს თქვენთან მიმართებაში და გამოხატოს თავისი ემოციებიც ასეთი მდგომარეობიდან გამომდინარე, ხო? არ გაძლევთ ეს პიროვნება რაღაცნაირად ბოლომდე ყველაფერს, რადგან გრძნობს რომ დრო, სიფრთხილე და თავშეკავება, ასე ვთქვათ, მისი თავდაცვის იარაღია, მაგრამ ამის მიღმა ეს თქვათ დგას გაცილებით, ესე ვთქვათ, ღრმა გრძნობები თქვენთან მიმართებაში. პირველი ბლოკი რაც არის, ეს არის იეროფანტი, რვიანი ხმლები, ორიანი ხმლები და სამენი პენტაკლები. ესე იგი გვეუბნება იმას, რომ ეს პიროვნება თქვენთან მიმართებაში განიცდის ღრმა პატივისცემას, სიღრმისეულ ასე ვთქვათ, სულიერ კავშირს და ერთგვარ წმინდა დამოკიდებულებასაც კი ვიტყოდი, ან კარგად გიყურებთ, ანუ ძალიან სუფთა პიროვნებად აღიქოთ ეს ადამიანი, ხვდებით, ანუ მაგრამ ამავდროულად მას აქვს შიშები ამ გრძნობასთან მიმართებაში, რაც თქვენთან გააჩნია, არ იცი ის როგორ იმოქმედოს, თითქოს ესე ვთქვათ, გონებითაა ჩაკეტილი, ამას რვიანი ხმლები გვიდასტურებს
ხელურად და არ იღებს საბოლოო გაწყვეტილებას, რაც ორიან ხმლებთან არის, ესე ვთქვათ, ინტერპრეტირებული, მაინც გიხსნით არკანი, ხოხელად. კარგად. გაჩერდები აქ არკანების თემაში და გავაგრძელებ უბრალოდ მოყოლას, ხო? ფიქრობს, რომ შეიძლება თუ არა თქვენთან რაღაცის აშენება, თუ ეს მხოლოდ შესაძლებელია ოცნებად დარჩეს და მეტი არაფრად, ხო? აქ ის თქვა ფარული გზნობა მისი მხრიდან არის ის, რომ მზადყოფნა სერიოზული კავშირისთვის ადამიანობა აქვს, მაგრამ შინაგანი ბლოკები მოქმედებაზე გადასასვლელად მაინც აჩერებენ მას თქვენთან მიმართებაში. მეორე ბლოკი რაც არის, ეს არის მაგის არკანი, ჩამოთვლი უბრალოდ და რაც არის მე უკვე სიუჟეტურად აღიხსნით, უბრალოდ თავიდან ვალდებული ვარ, რომ ჩამოგიტყოთ თუ ვერ არჩევთ მანდიდან, იმიტომ რომ მე გამჭვირვალეობა მიყვარს. მეორე ხაზი არის მაგი, რვიანი პენტაკლი და ძალიან მინდა რომ დააკვირდეთ, ხო? იეროფანტი არის პირველი არკანი, უმაღლესი არკანი და მოყვება რვიანი ხმლები და მაგია ასევე აქვე პირველი არკანი, უმაღლესი არკანი და რვიანი პენტაკლები ერთი მეორის ქვემოთ დგანან და მინდა რომ აი ამ 4-ს კარგად დააკვირდეთ, აი ამ 4 არკანს, ხო, ზემოდანაც ვიღებ ვიდეოებს, რომ ჩანდეს კარგად. შემდეგ რვიანი პენტაკლს მოსდევს კვერთხების ტუზი, ქურუმი ქალი და ხუთიანი თასები, ხო? მოდი, ეხლა გავარჩევ კვერთხების ტუზის ჩათვლით, იმიტომ რომ ის ორი არკანი მაინც ალკევად ამოყვა და გადავდე გვერდით, ხო? არ მივათვალე ამ ორს, ამ სამ არკანს. მაგი, რვიანი პენტაკლები და კვერთხების ტუზი მეუბნება, რომ რეალურად აქ ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ აი სხვა შრესაერთოდ, ხო, სიყვარული და მისდულობა, ასე ვთქვათ, გადაუდის ამ პიროვნებას ქმედებით სურვილში, ხო, მას თქვენთან აქვს ემოციური, სექსუალური და ასე ვთქვათ, ინტელექტუალური მისდულობა, ეს ერთობა არის და ამას ცალსახად წყალი არ გაუვა და ფიქრობს იმაზე, როგორ შექმნას თქვენთან კავშირი, როგორ იმუშაოს თქვენთან ამ კავშირზე, მაგრამ ის ამას აკეთებს, ასე ვთქვათ, კულისებიდან, ანუ კულისებს მიღმა ფარულად, ხო, ეძებს გზას დაგანახოთ ესე იგი რაღაც შეგამოწმოთ თქვენ რეაქციებში, მაგრამ არ გამოგიტყდებათ ბოლომდე. ანუ ნახეთ, თქვენ მასში აღვიძებთ მოქმედების სურვილს, მაგრამ ჯერ მხოლოდ ესე ვთქვათ, აი რა კარგი გამოთქმა მომივიდა თავში ეხლა, ხო? მუხლში იკრებს ჯერჯერობით მხოლოდ ძალებს და მოქმედების ანუ ნაბიჯის გადმოსადგმელად ჯერჯერობით არ დგას, მაგრამ იმისთვის რომ გადმდგას ნაბიჯები, თუნდაც თქვენთან ასე ვთქვათ ურთიერთობაში და გრძნობის თემიდან გამომდინარე, მუხლში იკრებს ძალებს ამ ნაბიჯების გადმოსადგმელად. ქურუმი ქალი და ხუთიანი თასები აქვე მეუბნება, რომ აი როგორ გითხრათ, აი აქ შეგვიძლია ჩვენ დავიდეთ აი ამ ორ არკანში, შეხედეთ, კარგად უნდა დააკვირდეთ. რასაც ვიტყვი, ახლა მინდა რომ დაუკვირდეთ. რას გეტყვით, ხო? აი ამ ორ არკანში, მინდა რომ კარგად დააკვირდეთ ამ ორ არკანს, შეხედეთ, თქოს ფერთა გამაც ერთია. აქ ჩვენ დავდივართ გრძნობათა, ასეთ უმდაბლეს ჩუმ სიბრტყეზე, ხო? ეს არის ტკივილის შიში. დააკვირდით? ეს არის ტკივილის შიში. ქურუმი ქალი არის ფარული ემოცია, დაუდასტურებული სიყვარული, სულიერი კავშირი, მაგრამ გამოუთქმელი ხუთიანი თასი არის სინანული დაკარგვის შიში, ტკივილი წარსულიდან ან ამ კავშირის ფერფლი თუნდაც, ხო ხვდებით? ანუ რეალურად იგი შინაგანად თავის თავს ეუბნება, რომ შეიძლება ვერ გითხრათ ყველაფერი, მაგრამ მას უკვე ესე ვთქვათ თავისი გული თქვენში, ასე ვთქვათ, ჩაკარგული აქვს, ხო? ანუ რას გძნობს ფარულად, ხო და ეს ადამიანი მოდი ასე ვთქვათ, პირდაპირ აი ყველა არკანიდან გამომდინარე ვიტყოდი, რომ გძნობს თქვენდამე ღრმას სულიერ მიზიდულობას, სურვილს, ემოციურ ჩართულობას, გულში ატარებს სერიოზულ გრძნობას, თქვენთან მიმართებაში დამოკიდებულებას, პატივისცემთ და ერთგულია სხვათა შორის, როგორც არ უნდა გაგიკვირდეთ, ერთგულების პოტენციალიც არის თქვენთან მიმართებაში, ანუ თქვენს იქით სხვა რო არ უნდა ხვდებით, მაგრამ ყველაფერ ამას ესე ვთქვათ მალავს შიშის გაუბედაობის და წარსულის ტკივილებთან დაპირისპირების გამო, ხო? ანუ პიროვნება უყურებს თქვენკენ, იყურება თქვენკენ, ხვდები? ანუ თქვენკენ გზას უყურებს, თქვენკენ იყურება აი კულისებიდან, სიჩუმიდან, ხო? გრძნობს ყველაფერს, მაგრამ სიტყვებად
ამას არ გეუბნებათ და სიტყვებად ვერ აქცევს ამ თავის ფიქრებს და სრულებს თქვენთან მიმართებაში, თუმცა როგორც მოქმედებებში, როგორც სიტყვებში და გამოწყდომაში, ასე თქვა ცნობების, ასევე მოქმედებებშიც ის ძალებს იკრებს ოღონდ კულისებიდან, ისე რომ თქვენ ამას ვერ ხედავთ, ვერც იგებთ და სხვათა შორის არ ვიცი, მაგრამ იმდენად კარგად ახერხებს ეს პიროვნება ამ ყველაფერს, რომ თქვენ მართლაც ვერ იგებთ ამ ყველაფერს, ხვდებით? აი, ვერ იგებთ ამ ყველაფერს. და ეს არის ის ყველაფერი, ანუ რაც არის რა, ანუ აი როგორ გითხრათ, პიროვნების თქვენს მიმართ ფარული გრძნობები ამ ყველაფერში აისახება. ეს მაინც მაგარი იყო რა, რა ვქნა, მე არ გამოვრიცხავ, აი ვიტყვი მაინც ჩემ აზრს ბოლომდე, სანამ დავიწყებდი ხალხთან მუშაობას და ჩემთვის მქონდა ეს სფერო განვითარებული, იმიტომ რომ სანამ თქვენთან დავიწყებდი ასე ვთქვათ საჯარო გაშლების დადებას და თქვენთან კონტაქტს და ასე ვთქვათ თქვენს მიღებას პირად გაშლებზე, ვერ წარმომედგინა რომ კაცებს შეეძლოთ ასე ვთქვათ მქონოდათ სურვილი ქალის დაპყრობის, მოbrunების, მოტრიალების, ტაროს თუ უსმენდნენ ასე ინტენსივობით, არც ეგ არ მეგონა კაცები, მაგრამ გამარჯობათ მამაკაცებო. მიხარია რომ უსმენთ ფარულ ისა ასე ვთქვათ ტაროს გაშლებს თქვენს ჩათქმულ პიროვნებებზე, მაგრამ ერთი თხოვნა მაქვს უფრო მეტწილად კაცებიდან მოდის ეს ვაღიარებ ვიდრე ქალებიდან. ძალისმიერად შეეძლებთ ნურავის თქვენთან მოყვანას. კაცების მხრიდან ძალიან სერიოზულად არის წამოსული ეს ფენომენი, რომ უნდათ ქალის სასიყვარულო რიტუალებით თავისთან მიყვანა. ქალებს არ აქვთ ამის სრული, ქალებს პირიქით მომართავენ, რომ აი გავწმინდოთ სიტუაციას, ვუშველოთ კარგი გზებით, რაღაც კარმის ეშინეთ, ეს კაცები რა მგადარია, არ ვიცი, ხალხმა ცოტა გონს მოეგეთ, კაცებო ცოტა გონს მოეგეთ, ცოტა გავშტერდი და შტერდები რა ეს რაღაცებზე და ვიცინოთ ვიტი რომ აღარ ვიცი, მაგრამ ქალებო მაგრები ვართ, ჩვენ რაც ვართ, ჯიგრები ვართ და კაცებო ცოტა გონს მოდით. მოკლედ ეს არის სულის თქმაც მე მინდა და უფალმა უკეთიც ის ვინ ვისთვის არის და ვინ ვისთან უნდა იყოს, როდის უნდა იყოს და ასე ვთქვათ, უფალს ყველა ადამიანზე თავისი სცენარი აქვს დაწერილი და სიუჟეტიც მომზადებული აქვს, ასე რომ მოდი ჩავერევით უფლის განგებაში, ხო, როგორც უფალს ურს მაინც ისე იქნება. და მე ესეთ რაღაცებს ვებრძვი ადამიანის გონებაზე, მოქმედებას ძალისმიერად ვებრძვი და ძალიან წინააღმდეგი ვარ. ერთ რამეს გეტყვით. ამ ცხოვრებაში კარგით ცოცხლობთ, ცხოვრობთ. იფიქრეთ თქვენ შთამომავლებზე და იფიქრეთ იმაზე, რომ ყველა თითოეული ჩვენგანი წარსგებით საბოლოო ჯამში უფლის ამჟავროზე. და ისე უნდა ვქნათ, რომ სათქმელი სიტყვა დავიტოვოთ, ხომ? მე ამ ყველაფერს ძალიან მჯერა, ძალიან მეშინია და უფალს მადლობა, რომ გონიერება მაქვს და სწორად ვაზრუნებ ამ თემასთან მიმართებაში. შეცდომები მის დამიშვია, დღეს უკვე ის ყველა ჩემი შეცდომა, რა თქმა უნდა ესეთი არა, მაგრამ კამფიუტერს ესეთი რაღაცნაირად მონანიებულიც მაქვს. და თქვენც მოგიწევთ იმისთვის, რომ არ დაუშვათ შეცდომები ასეთ რაღაცებში, ძალიან რთულია. მე კიდევ ვფლობ და ვიცი, რაც უნდა გავაკეთო და ვუშველე საკუთარ თავს და ასე შემდეგ. ხარ ვიტყვი რომ ჯადოები გავაკეთეთ ყო, რა თქმა უნდა სისულელეა. მაგრამ შეეშვით ადამიანის გონებაზე, გულსა და სულზე ძალით ზემოქმედებას. არ მიგიყვანთ კარგამდე და არც ღმერთი არ შეგარგებთ, დამიჯერეთ. კარგად ბრძანდებოდეთ ჩემი ძვირფასები.